და რამდენიმე წუთის წინ მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი საპატრიარქოში შეუშვეს, სადაც დილიდან წმინდა სინოდის კრება მიმდინარეობს. სავარუდოდ განხილვის ერთ-ერთი თემა გიგი უგულავაზე მეუფე სერაფიმეს ფარულად ჩაწერილი განცხადებაა. კრების დასრულებამდე ჩვენმა კორესპონდენტმა იმედა დარსალიამ ამ თემაზე ერთ-ერთი სასულიერო პირის კომენტარი უკვე მოიპოვა. იმედა ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ, იმედა უფრო კონკრეტულად რა ხდება სხდომაზე და რასაც ხადებს შენთან საუბრისას მამატარიელი. თუმცა ამაზე ახალი მოვლენა ის არის, რომ უკვე დასრულდა წმინდა სინოდის სხდომა საპატრიარქოში, რომელიც 3 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. ჩვენ ველოდებით საპატრიარქოს წარმომადგენლის გამოსვლას გარეთ, რომელიც ოფიციალურ განმარტებას გააკეთებს, თუ რა საკითხებზე მიმდინარეობდა სხდომა. თუმცა მანამდე ჩვენ რამდენიმე წუთის წინ დავწვევით საპატრიარქოს შენობა, სადაც შევხვდით მამა ტარიელს, ეს გახლავთ დეკანოზი ტარიელი, საგურამოს წმინდა ილია მართლის სახელობის ტაძრის მოძღვარი, და მან პოლიტიკური შეფასება გააკეთა, შეეხო კვირის რეპორტაჟის სიუჟეტს, ფარულ ჩანაწერს და შეეხო ასევე გიგი უგულავას კომენტარს, რომელმაც მეუფე სერაფიმეს ნათქვამს ტყუილი უწოდა. ძალიან კარგად ჩანს ყველანაირი ფარული ჩაწერის გარეშე დამოკიდებულება, სახელმწიფოს დამოკიდებულება ეკლესიასთან. ის მეუფე მქვა, თქმა უნდა, ეს ასეც არის და ამას არამარტო მეუფე, ყველა ეტყვეს. ფაქტიურად დეკანოზმა ტარიელმა მხარდაჭერა გამოუცხადა მეუფე სერაფიმეს. მე შეგახსენებ, რომ 2011 წლის 20 დეკემბერს წმინდა სინოდის სხდომაზე პასპორტების შესახებ იმჯელეს და სწორედ მაშინ გადაწყდა დროებითი კომისია შექმნილიყო, რომელიც ამ ახალი პირადობის მოწმობის ალტერნატიულ ვარიანტებზე იმუშავებდა. სწორედ ეს იყო დღევანდელი მთავარი საკითხი წმინდა სინოდის სხდომაზე განსახილველი. ამ კომისიის მიმართვის ბუკლეტები დაარიგეს დღეს ასევე საპატრიარქოს ტერიტორიაზე. ამ კომისიას ხელმძღვანელობდა მეუფე იობი. არ მინდა რომ ვიყოთ მართულები და თუ სხვა სარწმუნოებებს, როგორც ასე ამბობენ, რელიგიებს ჩვენს ქვეყანაში ეძლევა თავის გატანის უფლება, თუ მაგალითად იაღოველები ჯარში არ მიდიან, იმიტომ რომ სახელმწიფოს ასეთი გადაწყვეტილება, იაღოველების გადაწყვეტილება სახელმწიფო ემორჩილება, მაშინ ჩვენ გადაწყვეტილება მართმადიდებლების არის, რომ არ გვინდა აიდი ბარათები. წინააღმდეგი ვარ ამ აიდი ბარათის, ეს არის არადემოკრატიული გადაწყვეტილება და ადამიანს უნდა ქონდეს უფლება აირჩიოს, ან აიღოს, ან არ აიღოს. ადამიანს აღრიცხვას ემსახურება, აღრიცხვას ემთიშნება თავისი ადამიანის ნების წინააღმდეგ. მე სოციალ მინდა რომ სოფლისთვის მე რას ვაკეთებ დღეს, რას გავაკეთებ ყვალ და როგორია ჩემი რელიგიური ბრძანება. მე იმედი მაქვს, რომ რამდენიმე წუთში საპატრიარქოს ოფიციალურ განცხადების შესახებ მოგაგდით ინფორმაციას. გმადლობთ იმედა, ველოდებით ჩვენგან ახალ ინფორმაციას. ეს იყო პირდაპირი ჩართვა საპატრიარქოდან, სადაც ცოტა ხნის წინ უკვე წმინდა სინოდის კრება დასრულდა. იმედა დარსალია საუბრობდა პირდაპირ ეთერში.